Ebulis municipalitetis sopel zedubanshi ahali zlis datgomas, Iulia Gvenetadze Kochalashvili saukunovani iubili chekhta. Astliani arsebobis dasturi, misi piratobis mozmoba, tumtsa am khandazmul kalbatontan urtiertobis shemdeg, nebismeri adamianis sasiavonot gaotsebuli darcheba. Shesashuri azrovnebisa da gonebis da unikaluri mekhsierebis patroni, kholot toalis chinis dakargvas uchivis. Iulia Bebias მეუღლე ორი წლის წინ გარდაეცვალა. Თოლკმარ საკუთარიშვილი არ ყოლია, თუმცა განაყოფი ბიძაშვილის მრავალშვილიანი ოჯახიდან 9 წლის გოგონა წამოიყვანეს და აღზარდეს. Ქალბატონი დინა უკვე 60 წლისაა და განსაკუთრებული დედაშვილური მზრუნველობით უხანგრძლივებს სიცოცხლეს ნაამაგარდებელს. Ამ თვალში ხედები ცოტათი ამ გვერდზე და ახეთა Iulia Gvenetadze სამშვილიანი ოჯახის ნაბოლარა დედმამიშვილი იყო. Მისი და-ძმა ცოცხლები აღარ არიან, თუმცა ასეთ ხანდაზმულ ასაკამდე მისანათესაოში არავის უცოცხლია. Მთელი ცხოვრება მუხჩაუხრელ შრომაში გაატარა. კოლმეურნეობისა თუ საოჯახო მეურნეობის საქმეში ყოველთვის სანიმუშო იყო. უბნისა და სამეზობლოს ჭირსა თუ ხინს მისი ყოჩაღი მარჯვენა არასოდეს აკლდა. ღონე კი არ უნდა, ბებია, უნდა თავი. კეთილი ქალია ძალიან. ჩვენს მიმართ და რაც ყოველას მიმართ ასეთი იყო. Მე რაც მოვედი ამ ქუჩაში და რჩება ბოლონდე. საუკუნოვანი არსებობისათვის იულია ბებიამ ხელისუფლების მიერ ასლარიანის საჩუქარიც მიიღო. Თუმცა ფულად თანხაზე მეტად ის ყურადღება ახარებს, რასაც ირგვლივ მყოფებისაგან იღებს. Დაბადების დღეზე საიუბილეო ტორტთან ერთად შვილობილმა ლექსად ნათქვამის ტრიკონებიც მიუძღვნა.